მოგესალმებით, მე ვარ გურამი გელაშვილი მხატვარი, ცხოვრობ სოფელ ქვებიში. დავიბადე 1957 წელს, 4 ოქტომბერს და 73-ში ჩავაბარე აკადემიის სტუდიაში. დავამთავრე სტუდია 74 წელს. შემდეგ წამოვედი ქვების საშუალო სკოლაში პედაგოგად. მათ ვიმუშავე 38 წელი. შემდეგ მუშაობდი მეორე ქარხნის თავარ მხატვრად და პარალელურად მუშაობდი ბორჯომის სამხატვრო სკოლაში პედაგოგად. ამჟამად ვარ პენსიონერი, ჰყავს ორი შვილი, საბერძნეთში არიან. ორი შვილიშვილი, ერთი სწავლობს ათენის სამხატვრო აკადემიაში, უფროსი შვილიშვილი. ამჟამად ვარ პენსიონერი, 70 წლისა ვარ, ხატავ. ბევრი დრო გამიცდა, მაგრამ ვაკეთებ კიდევ რაღაცებს. მუშაობ ქვაში, ოქროჯერნობაში, აგერ მაქვს მინერალებს ვამუშავებ, ფერწერაში, ქანდაკებაში, ნუ რა ვიცი, ხერში და ბევრ რამეს ვაკეთებ, რა ვიცი. ეხლა ზამთარია და ვერაფერს ვერ ვაკეთებ. 22 წელია მარტო ვარ. პენსიაში ვარ და პენსიი ვცხოვრობ. იქიდან მეხმარებია საბერძნეთიდან, იქ არიან ყველა ჩემები და რა ვიცი. ვარ, ასე ვცხოვრობ მარტო. უფროსი შვილი, დიჯეი გოგა. ეს არის ჩემი შვილიშვილი, ორწლი ნახევრისა, ეს ჩემი ძალი. არიან საბერძნეთში, ემიგრანტები არიან. ეს არის ჩემი უფროსი ბიჭის შვილი, რომელიც სწავლობს ათენის სამხატვრო აკადემიაში. დიდი მოქანდაკეა. ეს არის ჩემი უფროსი ბიჭი ზაზა, რომელიც საბერძნეთშია დღესდღეობით. ერთად ვართ გადაღებული. აგერ კიდევ ჩემი შაკო, გოგა და შაკო ერთად არიან, ესეც საბერძნეთშია გადაღებული. ეს არის მზის ჩასვლა. ეს არის შემოდგომა. ეს არის ტილო სალონიკია, ძველი იმაშია, იაკრიანი გემების დროინდელი ვარიანტი ეს გაკეთებული. ის ჯვრის მონასტერია ცხეთაში. დაბაზღურის ტბა, აი ეს პატარა სურათი. ეს შემოდგომა, ეს ნატურმორტია, იასამნები და ეგეთი რაღაცებია. ეს არის კიმოცუბის ეკლესია, მონასტერი. ის ჩემი კორმეუნე ქალი, სადიპლომო გავაკეთე ის და ეს ვენერას დაბადების ბოტიჩელის დეტალია, ბარელიეფი. ეს ლითია ალუმის ჩამოსხმული მას რობინ ჰუდი. კიდევ რა ვიცი. ეს ჩემი ბორჯომის პარკია. 79 წელში მაგ გაკეთებულია, შიგინდან. ეს არის ჩემი ავტოპორტრეტი გუაში. ეს ჩემი მეუღლის პორტრეტია ბანკარში. ის რუსული პეიზაჟია, მაგრამ იქ დამთავრებელი მაქ. ეს შემოდგომა. ბერთობი რამეთ რა. ავ ხატავ ოჯებში. ტელევიზორს უყურებ, ხავ კითხულობ. ძალა, დემოკრატიული ძალა, სამოქალაქო საზოგადოების ყველა არაგები გამერჩიანდებით. საჯმეს მეჯიდო ვავნებ, მეჯიდო რეცხავ, ყველაფერს მევაკეთებ. ისების საქმეა, რომ ძალიან ხმამ.